გადასატანი ყუთის სიის ფორმირების პროცესში გამოვლენილ დარღვევებზე საუბრობს ხატია დეკანოიძე, ნაციონალური მოძრაობის ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, აცხადებს, რომ ქართული ოცნების კოორდინატორების სიაში იმ ადამიანებს სვამენ, რომელსაც ამის საჭიროება არ გააჩნიათ. დეკანოიძე გეგმავს აღნიშნულთან დაკავშირებით ცესკო-ს მიმართოს საჩივრით. გადასატანი ყუთი არის, ასე ვთქვათ, მიზანში ამოღებული ისანში ქართული ოცნების შტაბის მიერ დავალებული აქვთ ქართული ოცნების უბნის უფროსებს, ეგრეთ წოდებულს და კოორდინატორებს, რომ გადასატან ყუთში, ყუთის სიაში იყვნენ ადამიანები, არამხოლოდ ის ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ შესაძლებლობა, რომ მივიდნენ მაგალითად უბანზე, არამედ მთელი ოჯახები.